ლამბროს ბრენეკე, 39 გრამი. ამ ტვინის როლა დაშვებულია როგორც ხრახნიანი, ასევე გროვი ლულით, ნებისმიერი ტიპის ჩოკით, მათ შორის სრული ჩოკით. ინფორმაცია დატანილია წყვის შეფუთვაზე, რომელიც არის ოფიციალური დოკუმენტი. დუპლექსის ექსოლითი, რომლის სროლაც დაშვებულია ხრახნიანი და ასევე გლუვი ლულით, ნებისმიერი ტიპის ჩოკით. ინფორმაცია დატანილია ვაზნის შეფუთვაზე, რომელიც არის აგრეთვე ოფიციალური დოკუმენტი. ჭურვი არის ფოლადის. დუპლექსის მონოლითი, რომლის სროლაც დაშვებულია როგორც ხრახნიანი, ასევე გლუვი ლულით, ნებისმიერი ტიპის ჩოკით. ინფორმაცია დატანილია ყუთზე მწარმოებლის მიერ. ჭურვი არის ფოლადის. ბაშიერის თრილშოკი, რომლის სროლაც დაშვებულია გლუვი ლულით, ნებისმიერი ტიპის ჩოკით, მათ შორის სრული ჩოკით. ინფორმაცია დატანილია ყუთზე მწარმოებლის მიერ. ბაშიერის ჰაიფერშოკი, ტვინის როლა დაშვებულია გლუვი ლულით, ნებისმიერი ტიპის ჩოკით, მათ შორის სრული ჩოკით. ინფორმაცია დატანილია შეფუთვაზე მწარმოებლის მიერ. ბაშიერის რეჩოკი, რომლის სროლაც დაშვებულია გლუვი ლულით, ნებისმიერი ტიპის ჩოკით, მათ შორის სრული ჩოკით. ეს ინფორმაცია დატანილია შეფუთვაზე მწარმოებლის მიერ. ამერიკული წარმოების ვაზნა, მწარმოებელი უინჩესტერი, ტყვია ფოსტერი. ტყვია შექმნილია გლუვი ლულისთვის. არ არის არანაირი აღნიშვნელი შეფუთვაზე, რომ აკრძალულია რომელიმე ტიპის ჩოკით, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ კონკრეტული ტყვიის სროლა შესაძლებელია ნებისმიერი ტიპის ჩოკით, მათ შორის სრული ჩოკითაც კი. ინფორმაცია დატანილია შეფუთვაზე მწარმოებლის მიერ. ამერიკული წარმოების ვაზნა, მწარმოებელი რემინგტონი, ტყვია ფოსტერი. ტყვია შექმნილია გლუვი ლულისთვის ნებისმიერი ტიპის ჩოკიდან სასროლად, მათ შორის სრული ჩოკითაც კი. წარწერა მწარმოებლის მიერ მის შეფუთვაზე. და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ ამ ვაზნების სროლა არ არის რეკომენდირებული ძველი საბჭოთა კავშირის დროინდელი იარაღებიდან, რადგან ეს იარაღები გაცილებით დაბალ წნევაზე არის გათვლილი, ვიდრე ეს ტყვიები გამოიმუშავებენ და წარმოქმნიან ლულაში. ამ ტყვიების სროლა ასევე არ არის რეკომენდირებული იმ თოფებიდან, რომლებიც არ არიან კარგ მდგომარეობაში, მაგალითად დაზიანებული აქვთ მექანიკურად ლულა, ასევე არ აქვთ მწყობრში და არ აქვთ გამართული ჩამკიდი სისტემები. ასევე ამ ტყვიების სროლა არ არის რეკომენდირებული ისეთი იარაღებიდან, რომელ იარაღებსაც აქვს დამასკოს ფოლადის ლულები.